სახალხო დამცველმა მინდობით აღზრდისა და რეინტეგრაციის სერვისების მონიტორინგის შესახებ ანგარიში წარადგინა. უჩა ნანუაშვილმა ის მთავარი პრობლემები გამოყო, რომელიც ამ მიმართულებით ხელისუფლების თუ მიმღები ოჯახების მუშაობის სისწორეს და კანონთან შესაბამისობას ეხება. სახელმწიფო პოლიტიკას კრიტიკულად აფასებენ ფსიქოლოგები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. Проблема არსებობს იმ ხრივ, რომ ნაკლებობა არსებობს სოციალური მუშაკების, ცენტრალურ და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის კოორდინაციის ნაკლები დონე არის. ბავშვთა მიმართ ძალადობის ფაქტებზეა საუბარი, განსაკუთრებით ფსიქოლოგიური ძალადობის. სახალხო დამცველმა მინდობით აღზრდასა და რეინტეგრაციის სერვისების მონიტორინგის შესახებ ანგარიში წარადგინა. უჩა ნანუაშვილმა ის მთავარი პრობლემები გამოყო, რომელიც ამ მიმართულებით ხელისუფლების თუ მიმღები ოჯახების მუშაობის სისწორეს და კანონთან შესაბამისობას ეხება. სახელმწიფო პოლიტიკას კრიტიკულად აფასებენ ფსიქოლოგები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. ფაქტურად არ ხდება ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართვა ამ საკითხებში, რაც ძალიან მწვავედ ისახება ზოგადად შედეგებზე. რაც შეეხება რესურსებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საჭიროა უფრო მეტი ყურადღება მიექცეს ამ სფეროს, საჭიროა გაიზარდოს სოციალმუშაკთა რაოდენობა, საჭიროა დაიხვეწოს მათი პროფესიონალიზმი, ჩატარდეს ტრეინინგები და ასევე აუცილებელია გადაიხედოს ის რესურსები, რომლებიც გამოიყოფა იმ ბავშვებისათვის, რომლებიც არიან სახელმწიფო მზრუნველობაში. თვითონ ოჯახები, რომლებიც ირჩევენ, ასე ვთქვათ, თავიანთ საქმიანობით მინდობით აღზრდას, არ გამოირჩევიან ეს ადამიანები მაინც და მაინც მაღალი კვალიფიკაციით. იყო ბანხელის შემთხვევა, როდესაც დავუშვათ, არც კი არ გაცნობიერებული აღმზრდელს, რომ ის ძალადობს ბავშვზე და რომ ამას შეიძლება, ასე ვთქვათ, გაართულოს ბავშვის მდგომარეობა. სისტემაში არსებულ ხარვეზებს იცნობენ სოციალური მომსახურების სააგენტოშიც და ამბობენ, რომ ბავშვების უფლებრივი მდგომარეობის გამოსწორების მიზნით რეფორმების განხორციელება უკვე დაიწყო. პარლამენტში უკვე წარდგენილი არის მინდობით აღზრდის და შულადაყვანის შესახებ კანონი, რომელშიც ასევე გაწერილი იყო და ველოდებით წერთ ამ კანონის დამტკიცებას, რომ არამხოლოდ მიმღები მშობლების ტრენინგი არის მნიშვნელოვანი, ასევე შულადაყვანი მშვილებელი მშობლების ტრენინგებიც იქნება გაწერილი და დარეგულირებული საკანონმდებლო ნორმატიული აქტით. საუბარი იმაზე, რომ სოციალური მუშაკების რაოდენობის მატება მნიშვნელოვანია, მას ჩვენ ცოტა თანხმებით წელს მოხდება მცირედი რაოდენობის მომატება გარკვეულ რეგიონებში, თუმცა მომავალი წლიდან ჩვენ მზად ვართ და ვემზადებით იმისათვის, რომ გავზარდოთ სოციალურ მუშაკთა რაოდენობა. სახალხო დამცველის ანგარიშის განხელვას ესწრებოდა იუნისეფის წარმომადგენელი საშა გრაუმანი. საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელებაზე ამახვილებს ყურადღებას და ამბობს, რომ აუცილებელია პარლამენტმა შვილადაყვანის კანონზე დაიწყოს მუშაობა. პირველ რიგში პარლამენტმა უნდა მიიღოს კანონი შვილადაყვანის შესახებ, რადგან მნიშვნელოვანია სწორი და დეტალური სტანდარტების არსებობა. ამ რეფორმის გატარება კი სახელმწიფოსთვის პრიორიტეტი უნდა იყოს. მეორე საკითხია, რომ ამ ახალ რეგულაციებზე დაყრდნობით მოხდეს მიმღები ოჯახების ტრენინგი, რათა ისინი მზად იყვნენ შვილადაყვანისთვის. აუცილებელია, რომ გაიზარდოს სოციალური მუშაკების რაოდენობა. ამ ეტაპზე 229 სოცმუშაკი ფიქსირდება. საქართველოში მოსახლეობის რაოდენობის გათვალისწინებით ეს რიცხვი მინიმუმ 400 უნდა შეადგენდეს. ამის შესახებ კი საჭიროა მოხდეს სოციალური მუშაკების სწორი ტრენინგი. სახალხო დამცველის ანგარიში მოიცავს 2015 წლის 1 ივნისიდან 2016 წლის 31 მაისის ჩათვლით პერიოდს. დასკვნა მომზადებულია 490 ბავშვის უფლებრივი მდგომარეობის შესწავლის საფუძველზე.